საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსუმენტ პიკის საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია ნაზი ჯანეზაშვილი, ის გახლავთ აღმასრულებელი დირექტორი ასოციაციისა საქართველოს მოსამართლეთა ერთობა და ჩვენ შევეცდებით დღეს გავარკვიოთ რა ხდება სამოსამართლო კორპუსში საქართველოში, მოგხსენებათ ასევე დაძაბულობა, კორეზია, ყებათ კონფლიქტი ერთი მხრივ საქალაქო სასამართლოს გადაყენებულ თავმჯდომარეს და მეორე მხრივ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს შორის. ნაზი, გამარჯობა, მადლობთ რომ მომწერთ. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს სმენელს. მადლობთ. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე, შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი 2:40 9:42 9:42, ესა ჩვენი ნომრები. რადიო 1.g, ეს არის ჩვენი ინტერნეტ მისამართი, ხოლო FM 104 ჩვენი სიხშირეა რადიოში. ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ ჩვენი ნომრები 2:40 9:42 9:42. შეგიძლიათ დაარეკოთ ამ ნომრებზე და დაუსვათ კითხვა ჩვენ სტუმარს, ნაზი ჯანესაშვილს, რომელიც დღეს ისაუბრებს იმაზე, თუ რა შეიძლება ხდებოდეს ან რა ხდება, რა არის მიზეზები იმ კონფლიქტისა, რაც მოსამართლეთა კორპუსში გვაქვს. მე შეგნებულად ვამოფასე მოსამართლეთა კორპუსს, იმიტომ რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არიან მოსამართლეებიც და როგორ ჩანს, ეს არ არის დაპირისპირება საბჭოსა და ქალაქის სასამართლოს ერთ მოსამართლეს შორის. მოკლე ამბავი ასეთია, თუ ბოლოდან ან ბოლოდროინდელ მოვლენებიდან გავყვებით, იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ გადააყენა თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე მამუკა ახვლედიანი თანამდებობიდან. ანუ სამოსამართლეებრივი უფლებამოსილება მას არ შეწყვეტია, მას ჩამოერთვა თანამდებობა. მანამდე მამუკა ახვლედიანი აპირებს, რომ გაასაჩივროს ეს ამბავი, თუ არ ცდები. და მას მიაჩნია, რომ ეს უსამართლო არის. მანამდე მამუკა ახვლედიანმა გაასაჯეროვა ინფორმაცია, ოღონდ არ ვიცით ეს ინფორმაცია ზუსტია თუ არა, მაგრამ მამუკა ახვლედიანი ირწმუნება, რომ ეს არის ზუსტი და სწორი, რომ იუსტიციის საბჭოდან თავის დროზე შეიძლება გაეჟონა ინფორმაციას მოსამართლეთა გამოცდაზე ტესტების სწორი პასუხების შესახებ, რის შედეგადაც ერთმა კანდიდატმა მსურველმა მოსამართლეობისა მიიღო უმაღლესი ქულა 100 ქულა მიიღო 100-დან, რაც პრაქტიკულად არ ხდება, და მისი დასაბუთებანი, მისი პასუხები ამ ტესტში თლიანად ემთხვეოდა სწორ პასუხებს, რომლებიც სიტყვისთვის ემთხვეოდა. ეს კი არის ერთი ამბავი, მაგრამ მე ვფიქრობ, ამ კონფლიქტში შეიძლება ჰქონდეს სხვა ძირები, სხვა საფუძველი, და მოდი ჩვენ შევეცადოთ, გავერკოთ რა პროცესები მიმდინარეობს სამოსამართლო კორპუსში. ოღონდ ჯერ აი ამ კუთხით, მაინც ცნობილი ასპექტით, შევხედოთ ახვლედიანისა და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დაპირისპირებას. აი ახლა დღეს ამ წუთისთვის რა ფაზაშია ეს და რა საპირებენ მხარეები, თუ იცით? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ალბათ მაინც ცოტა უფრო დასაწყისიდან რომ დავიწყოთ განხილვა ამ ურთიერთობის საბჭოს და ახვლედიანს შორის, მოცმოთ უნდა გავიხსენოთ 29 დეკემბერს შეხვედრა, რომელიც გასულ წელს ჩატარდა. ეს იყო პირველი შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციებთან და მედიასთან, რომელიც ასე ვთქვათ, ჩატარა მამუკა ახვლედიანმა და მან ისაუბრა არსებულ პრობლემებზე. პირველი საკითხი და მთავარი მან გამოიტანა, ასე ვთქვათ, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს საქმიანობა, მისი შერჩევა დანიშნვის პრაქტიკა და ასე შემდეგ, და საკმაოდ მწვავედ გააკრიტიკა მათი საქმიანობა და თქვა, რომ დროა რომ ისინი ასე ვთქვათ გადადგნენ თანამდებობებიდან და საბჭო შეიცვალოს. ამის შემდეგ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეს და ახლოდია შორის კომუნიკაცია არ ყოფილა და არც საბჭო შორის, მაგრამ ერთადერთი 4 იანვარს იყო მცდელობა, როდესაც დაიბარეს შეიძლება მას
მას ასე უწოდოთ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ხდომაზე, მამუკა ახვლედიანი და ის არ გამოცხადა ამ ხდომაზე. ამ შემდგომ უკვე იყო შემდეგი შეხვედრა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ხდომა 11 იანვარს, როდესაც ესწრებოდა მამუკა ახვლედიანი. მაგრამ საკითხი იყო სრულიად განსხვავებული, ეს იყო მოწმეთა დაკითხვის ახალ წესთან დაკავშირებული საორგანიზაციო საკითხები და ამ შეხვედრაზე მამუკა ახვლედიანმა წარმოადგინა მისი მოსაზრებები იმ გეგმებთან დაკავშირებით, რაც ჰქონდა უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს და საბჭოს. ეს ხდომა მე მახსოვს, ესწრებოდი პროტესტის ნიშნად დატოვა ევა გოცირიძემ, ვახტანგ ჩოდრიამ. ასეთი ფრაზა მოვისმინე, რომ თუ ის არ გამოცხადა წინას ხდომაზე და თუ ის აკრიტიკებს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, მაშინ რა საერთო აქვთ მათ და რაზე უნდა ილაპარაკონ თუნდაც ამ ხდომაზე. სწორედ ეს ჩემთვის ერთგვარი ნიშანიც იყო, რომ შესაძლებელია არ იყოს სასიამოვნო მისი კრიტიკის მოსმენა და ბუნებრივი არის, რომ ალბათ შეგვიძლია გავუგოთ კიდეც ამ ადამიანებს, როცა მათ მიმართ ისმის ეს კრიტიკა და საკმაოდ მწვავე მათ მხრიდან არ იყოს ასე ვთქვათ დადებითი დამოკიდებულება, მაგრამ ჩვენ ერთი რამ არ უნდა დაგვავიწყოს, რომ მოსამართლეები, ანუ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი მოსამართლეები არიან მოსამართლეთა მიერ. 8 წევრი არის მოსამართლეთა მიერ არჩეული, დანარჩენი პარლამენტის და ერთი არის ინასტი. რუსეთის მოსამართლეების არჩეული. დიახ, მოსამართლეების მიერ არჩეული. ამიტომ თუ კი ის ადამიანი, რომელიც მათ ირჩევს და მათ აძლევს ხმას და რაღაც პერიოდის გასვლის შემდეგ აკრიტიკებს მის საქმიანობას და არ მოსწონს მათი პოლიტიკა ან მიდგომები, ეს მე ვფიქრობ, რომ ეს არის ჩაოლებრივი და ჯანსაღი პროცესი და იდეაში ეს უნდა ყოფილიყო მისაღები, იმიტომ რომ ასეთი გამოცდილება ადრე არ გქონია. მოსამართლეები ირჩევდნენ საბჭოს წევრებს, წლების განმავლობაში ასე იყო, მაგრამ კრიტიკული დამოკიდებულება არ ყოფილა. თუმცა ჩვენი ორგანიზაცია რა თქმა უნდა ამით გამოირჩეოდა, ვინაიდან უკვე დაახლოებით 2 წელი რაც ამ კუთხით მუშაობთ ინტენსიურად, არერთი კრიტიკული განცხადებაც ჰქონდა და მოსაზრებაც, თუმცა შეიძლება არ იყოს ესეთი შეიძლება სკანდალურიც უწოდოთ ამას, მაგრამ კვლევებით თუ ჩვენი რეკომენდაციებით სათქმელს ყოველთვის ვამბობდით. მაგრამ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მაინც მე ვურჩევდი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, რომ თუ კი ის წევრი, რომელიც მას ირჩევს და მას აძლევს უფლებამოსილებას, რომ თანამდებობაზე იყოს და განახორციელოს ასეთი მნიშვნელოვანი ვალდებულებები, აუცილებლად უნდა იყოს სათანადო განწყობით და სათანადო გაგებით მოეკიდოს მის კრიტიკას. ისევ რომ გავყოთ მოვლენების განვითარებას, როგორც ცით უკვე წელს ჩატარდა ორი კონფერენცია, მოსამართლეთა კონფერენცია, ორივე იყო რიგარეშე და ძალიან საინტერესო იყო მაგალითად პირველი ხდომის ასე კონფერენციის დღისას რიგი, როდესაც გამოვიდა ერთ-ერთ საკითხად სასამართლოს ირგვლივ განვითარებული მოვლენები და კიდევ ერთი საკითხი იყო, რომელიც ეხებოდა დისციპლინურ სამართალწარმოებას და თქვა რომ გენახათ ეს საკითხი ამოიწურა 5 წუთში. ანუ რეალურად იყო პრეზენტაცია რომ დაიწყო რომელიღაცა საქმეზე რაღაცა სამართალწარმოება თუ რაღაცა ესეთი ტიპის პრეზენტაცია და დასრულდა. ანუ ფაქტობრივად ეს საკითხიც იყო ფორმალურად ჩასმული დღის წესრიგში იმისათვის რომ ნახველებს ქონოდათ ისეთი განცდა რომ დღის წესრიგი იყოს სრულყოფილი და იქ რაღაც საკითხები იყო რომელზეც უნდა მოსამართლეებს ემსჯელათ. მაგრამ საბოლოოდ მივიღეთ კონფერენცია, რომელიც იყო ძალიან საინტერესო ფორმატის, ასეთი არ ყოფილა პრინციპში აქამდე. ძალიან ბევრი მოსამართლე გამოვიდა სიტყვით, გამოვიდნენ და საუბრობდნენ იმაზე, რომ მათ არ მოსწონთ, რომ მათ საქმეებში ერევიან, მათ არ მოსწონთ, რომ მათ საქმეებში არ მოისხოფ ინდივიდუალურ საქმეებს და უშუალოდ თქვა სისხლის სამართლის და სამოქალაქო სამართლის საქმეებს აქ იგულისხმება, ზოგადად სასამართლოს და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს საქმიანობა. ბატონო, ვინ ერევა? საზოგადოება ამ შემთხვევაში განსაკუთრებული ყურადღება აქვს არასამთავრობო ორგანიზაციებზე. აუკაცრავად, რას ქვია ჩარევა ამ შემთხვევაში? რას ეძახიან ისინ ჩარევას? ხო, ნუ არ ვიცი, რას ეძახიან. მე ერთი კითხვა მაქვს. ბუნებრივია ჩარევა არის, როცა შენ აწყობ რაღაც, ეგეც წარმოგიდგენია, პარალელურ პროცესს იღებ მის საქმეს და იწყებ ალტერნატიულ განხილვას საჯაროდ, ხო? მე ხამს რატო ვიხსენებ? იმიტომ რომ მილაპარაკია მოსამართლეებთან, მათ შორის ეთერშიც მილაპარაკია და ზუსტად ვიცი, ყოველთვის იმ ეპოქაში როცა მე მათ ველაპარაკებოდი, არც ერთი მათგანი, არც ერთი მოსამართლე არასოდეს კრინს არ ძრავდა სხვა მოსამართლის საქმეზე, თუ კი მას ასეთ კითხვას დაუსვამდნენ ხოლმე.
შესაძლებლად აი ეს განცდა, რომ საქმე რომელიც მე განვიხილე, ეს ვერაფერ იქნება სხვისი გასახელოდან ასე დისტანციურად, ამის გამო აღშფოთება და მიუღებლობა ამისი მოსამართლეებთან გასაგებია, იმიტომ რომ იმანის საქმე ღრმად იცის და იხილავდა. მაგრამ სხვა მხრივ ჩარევას რა შეიძლება ეცახო? ჩვენ უნდა როცა მოსამართლეს მართ დაკრიტიკებენ ამა თუ იმ გაწოტების მიღების გამო და სულ ერთი ამას არასამთავრობო სექტორი აკეთებს, პოლიტიკოსები აკეთებენ თუ აღმასრულებელ ხელისუფლების წარმომადგენლები, მისი აღშფოთება შეიძლება გაიგო, იმიტომ რომ მას მიაჩნია, რომ ეს საქმე იცის ყველაზე უკეთ. მე ხას უსვამ სიტყვას მას მიაჩნია. მაგრამ სხვა მხრივ ილაპარაკო საჯაროდ მოსამართლეთა შესახებ, ეს მიაჩნია ჩარევა. მოდით გამიჩნდოთ ერთმანეთისგან ჩარევა კონკრეტულ საქმეებში, სამართალწარმოების პროცესში და ჩარევა და ჩართულობა უწოდოთ ამას, უპირველეს ფრომ ჯობესი იქნება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს საქმიანობაში და ადმინისტრირების პროცესში. რა თქმა უნდა, მოსამართლის საქმეებში და მის გადაწყვეტილებაში ჩარევა არის დაუშვებელი და ამას აღიარებს კონსტიტუცია და ზოგადად ამაზე საუბარი ზედმეტია. მაგრამ რაც შეეხება ჩართულობას და ჩარევას აი საბჭოს საქმიანობაში, ამაში გულისხმობთ თუნდაც დამკვირვებლის სტატუსით, საბჭოს დომაზე დაზრება, შემდეგ მისი გაკრიტიკება, შემდეგ მისი შეფასება, აი ეს საქმული იყო საკმაოდ უარყოფითად საბჭოს მხრიდან და საბჭოს მხრიდან იყო ეს საკითხი ინიცირებული. ჩვენ გვახსოვს, რომ მერე მათ მიიღეს განცხადება, სადაც ძალიან ცალსახად არის ამ თემებზე საუბარი და ჩანს, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭო საკმაოდ ნეგატიურად და ასე ვთქვათ, არაშესაბამისად რეაგირებს სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან გამოთქმულ მოსაზრებებზე და რეკომენდაციებზე. შესაძლებელია სადღაც კომუნიკაციის ნაკლებობაც ვივარაუდოთ, მაგრამ ნაკლებად უგონია ვინაიდან თითქმის ყველა სხდომაზე იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომელიც ეხება, რომელიც ტარდება ორშაბათობით და სხვადასხვა კვირის სხვადასხვა დღეებში, არის სამოქალაქო საზოგადოების სხვადასხვა ორგანიზაციები წარმოდგენილი და მე არ მგონია, რომ მათ ამის ნაკლებობა ჰქონდეთ, რომ შეუძლებელი იყოს რამე კონსტრუქციული თანამშრომლობა. ასე არ არის, ამიტომ მე ასეთი განცდა დამრჩა, თუნდაც ახლა მეორე სხდომა, როდესაც ჩატარდა შაბათს, კიდევ განმეორდა მსგავსი ტენდენცია, რომ იყო ისეთი განცხადებები, რომ არ მოსწოთ მათ არასამთავრობო ორგანიზაციების დამოკიდებულება, თუნდაც ის რომ გამოაცხადეს, მოითხოვეს მონიტორინგის გამო, ასე ვთქვათ, მოსამართლე დანიშნოსთან მიმართებაში და სხვა და სხვა. მე მესმის, რომ ზოგიერთი რამ შეიძლება არ მოგწონდეს, რომელსაც გეუბნება არასამთავრობო ორგანიზაცია და არ ნიშნავს ეს იმას, რომ მართლაც ყველაფერი უნდა გადაიტანო, ასე ვთქვათ, კოპირებულად, მაგრამ აუცილებელი არის, რომ თუ ესეთი რეკომენდაციები არსებობს, თუ რაიმე კრიტიკა არსებობს, ამაზე შედგეს მსჯელობა და სამუშაო ფორმატში ამაზე დისკუსია. ესეთი ფორმატი, რომ ისინი ძალიან ესე მკვეთრად რეაგირებდნენ და თავიდანვე ჰქონდათ უარყოფითი დამოკიდებულება ამ რეკომენდაციებზე და რჩევებზე, მე ვფიქრობ, რომ შედეგს არ მოგვიტანს და საბოლოოდ აი ამ პროცესებმა მაინც გახადა თვალსაჩინო ერთი რამ, რომ ესეთი განცდა დამრჩა აბსოლუტურად გულწრფელად მომხმარს, რომ სასამართლო სისტემა არის მათი კონკრეტული თანამდებობის პირების და ჩვენ არ არის თანამდებობის პირების საბჭოს შემადგენლობის თუნდაც სამ შემთხვევაში. სასამართლო სისტემა არის მათი თუ მათ აქვთ განცდა, რომ სასამართლო სისტემა მათი. მათ აქვთ განცდა. არა, მე დამრჩა ის განცდა, რომ ასეთი მათ აქვთ განცდა, დიახ. ანუ ესეთი უკაცრავად სამ გააგრძელებს ჩელობას. ხა იუსტიციის უმაღლეს საბჭო არსებობს კარგახანია, მას შემდეგ რაც მეორე ტალღის რეფორმები წამოვიდა სასამართლო სისტემისა, შეიქმნა კიდეც იუსტიციის უმაღლეს საბჭო. ძალიან ღრმა ისტორია არ გვიდა, მაგრამ ანგელაი დღევანდელი ოპოზიციონერი ბატონი ზურაბაშვილი, რომელმაც მოასწრო ხელისუფლებაში ყოფნა ქართულ ოცნებაში, ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დივანი იყო, მე მახსოვს. 2007 წელს ის იქ მუშაობდა. ანუ საკმაო ინსტიტუციური მეხსიერება და ისტორია აქვს ამ უწყებას. ხოდეთ ხეთ მაშინ არ საქმეობდით ამ სფეროში, რომელსაც ეხლა ხართ, მაგრამ მინდა გკითხოთ, აი ესეთი განცდა, რომ ეხლა ჩვენ ვართ იუსტიციის საბჭო და ჩვენ ვართ პატრონები და მფლობელები მოსამართლეების და მათი უფროსები, ეს ქონდა ამ უწყებას ოდესმე? თუ ბოლდოს გაუჩნდათ? დიახ, ერთი რამ არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, რომ ინსტიტუციის საბჭო, ასე ვთქვათ, ხდომები გაიღო ბოლოდროს, ხომ? როდესაც ჩატარდა პირველი ტალღა რეფორმა, ამის შემდეგ გახდა შესაძლებელი, რომ ჩვენ დავსწრებოდით ვის ხდომებს. მანამდეც მიწევდა ჩართულობა მათ საქმიანობაში, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ფორმატით, თუნდაც კოალიციის წევრი ვიყავი, მაგრამ ინფორმაცია არ გამოდიოდა სათანადო და შესაბამისად ინსტიტუციის საბჭოსთან თანამშრომლობა თუ ნებისმიერი სახის რეკომენდაცია მაინც ატარებდა საბოლოო ჯამში.
ფორმალურ ხასიათს იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ არ ქონდა სრულყოფილი ინფორმაცია. მაშინ როდესაც გაიხსნა საბჭოს საქმიანობის შესახებ, თუნდაც ის როგორ იღებდა გადაწყვეტილებებს ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით, როგორ მსჯელობდნენ, როგორი იყო მაგალითად არამოსამართლე წევრების მონაწილეობა, ანუ ვაში სხვა ტიპის შემოდგომა იყო, მაგრამ კანონი, ნორმატიული აქტები მათი წესდება ითვალისწინებს ამ ყოველფრის გახსნილობას? ეხლა გახსნილობას ითვალისწინებს, ამ გულისხმობს ხდომების ღიაობას, მაგრამ რაც შეეხება სხვა ნორმატიულ აქტებს, მაგალითად მედიის მედიაზე რო ვისაუბროთ, დაუშვათ, დღესაც არ არის დარეგულირებული, უნდა ესწრაფოდეს თუ არა მედია იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომებს. არაფერი არ წერია. არაფერი არ წერია ამის შესახებ. მაგალითად არ წერია, თუნდაც აი დღემდელი შემთხვევა რო გუშინელი შემთხვევა რო გავიხსენოთ, როგორ უნდა გათავისუფლდეს თანამდებობიდან თავმჯდომარე, თუ არ არის ეს დისციპლინური სამართალწარმოება. ძალიან ბევრი საკითხი არ არის დარეგულირებული. აი მაგალითად გეტყვით კიდევ ერთს, თუ კი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მიმართავს მოსამართლე კონკრეტული განცხადებით, ის უნდა დაესწროს თუ არა იმავე ხდომას, სადაც მისი საკითხი იხილება თუ არა და რა ფორმაში შეუძლია მონაწილეობა. მხოლოდ დამსწრის სტატუსი თუ შეუძლია ჩართვა და კითხვების დასმა და პასუხის გაცემა. ძალიან ბევრი საკითხია. ჩვენი ორგანიზაცია შეხოთაშორის გეგმავს ეხლა რომ შეიმუშაოს ნორმატიული ასე ვთქვათ რეკომენდაციები ნორმატიული ხასიათის და გვინდა რომ შევთავაზოთ, ვინაიდან ეს რეგულაციების არარსებობა ძალიან ბევრ ხარვას ქმნის პრაქტიკაში. მხოლოდ საერთო სასამართლოს შესახებ ორგანული კანონი ან რეგლამენტი, რომელიც არეგულირებს საბჭოს საქმიანობას, არ არის საკმარისი და ნამდვილად ბევრი საკითხი რჩება ღიად. ნაზი, აქ პოლიტიკის გარეშე ვერ იქნება, როგორც ეთქვენ, და მინდა შევეხოთ ამ საკითხს და გავარკვიოთ რა პოლიტიკური საფუძველი შეიძლება ჰქონდეს ამ ამბებს მიმდინარე სასამართლო სისტემის შიგნით. ის რომ პოლიტიკა როგორც თქვენ შუაშია, ჩემთვის ცხადია ისეთი ზედაპირზე მდებარეობს, ზედაპირზე გამოტანილი აქტიდან, როგორც არის პრეზიდენტის ადმინისტრაციის გამოქმედება მამკახვლედიანისთვის. მამკახვლედიანს გადაყენება ამ წესით, როგორც ეს მოხდა, მიიჩნიეთ არასამართლებრივად კახაკოჟეროძემ, პრეზიდენტის მრჩეველმა და გიორგი კვარანჩხელაძემ, ასევე პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენელმა. კოჟეროძემ თქვა, რომ კანონმდებლობა არ იცნობს სასამართლოს ამ წესით გათავისუფლების შესაძლებლობას, როგორც ეს მოხდა ახლანდელი შემთხვევაში, ხოლო პოდელმა კვარანჩხელაძემ თქვა, რომ იუსტიციის საბჭო გაცდა თავისუფლება მოსილებას. ორივენი იურისტები არიან. რა არის თქვენი აზრით მიზეზი იმისა, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაცია ექომაგება ქალაქის სასამართლოს გადაყენებულ თავმჯდომარეს? რა შეიძლება იყოს მოდი, რა არის თავიდან, რა შეიძლება იყოს? ვინ ვარაუდებს? ძალიან რთული, რა თქმა უნდა, ამაზე ესე ცალსახა პასუხის გაცემა, მითხოდეს რომ არ ვიცით რეალურად რა მიზნები შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ ერთადერთი შეიძლება დაუკავშიროთ ამ კუთხით, რომ როგორც ვიცით იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ერთი არამოსამართლე წევრი არის პრეზიდენტის მიერ არჩეული ვახტანგ მჭედლიშვილი. შესაძლებელია ამის გამო, არ ვიცი, ალბათ თუნდაც უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის ნომინირების უფლებაც და ესეთი კავშირები აძლევს მას საშუალებას, ან ფიქრობს რომ საჭირო არის რომ თემასაც გამოეხმაუროს და გააკეთოს აქცენტები, მაგრამ რა შეიძლება ქონდეს პრეზიდენტის ინტერესი სასამართლო სისტემაში, ცოტა გამიჭირდება ამაზე პასუხის გაცემა, ვინაიდან ნამდვილად ვერ ხვდები რა ინტერესი შეიძლება იყოს, მაგრამ ფაქტი არის რომ თვითონ სასამართლო სისტემაში დღესდღეობით კონფერენციაზეც იყო ამაზე საუბარი, მოსამართლეები ადრე ასე ინტენსიურად ამ თემაზე არ საუბრობდნენ, ამბობენ რომ სასამართლო დღეს არის დამოუკიდებელი როგორც არასდროს, მაგრამ მოსამართლეები ამბობენ თვითონ, ანუ ამაზე არ იყო საერთოდ საუბარი და არც ამახვილებდნენ ამაზე ყურადღებას, ესეთი თემა იყო რომელიც რაღაცნაირად არ იყო ზედაპირზე ამოტანილი, მაგრამ ამაზე ხა საუბრობენ. ვერ გეტყვით ეს სინამდვილე შეესაბამება თუ არ შეესაბამება და ყველა არის თუ არა დამოუკიდებელი, ძნელი იქნება ამის ანალიზი. ჩემი აზრით მოსამართლებს დამოუკიდებლობა აქვთ, მაგრამ რამდენად დამოუკიდებელი თვითონ იუსტიციის საბჭო როგორც უწყება და მე ის როგორ მართავს უკვე მოსამართლეთა კორპუსს, აი ეს უკვე სხვადასხვა საკითხებია. თუ არ მომწონს იუსტიციის უმაღლეს საბჭო მოსამართლეთა კორპუსის სამართავად ხო არის შექმნილი? არა, არ არის, მაგრამ ფაქტია რომ აი თუნდაც ავიღოთ ისე კონფერენციას დაუბრუნდები, ვინაიდან იქ ნათლად ჩანს ხოლმე ყოლას როლი სასამართლო სისტემაში, განცხადება რომელიც მომზადდა
და იუსტიციის საბჭოს თან ინიცირებული იყო როგორც ჩანს, იმიტომ რომ ასეთი განცდა დამრჩა მე, ფაქტიურად მათ მიერ იყო ყველა ეს ქმედება პროვოცირებული. ანუ რეალურად მე მრჩება შთამაჭდილება, რომ იუსტიციის საბჭო მართავს სასამართლო სისტემას. თუნდაც ის რომ ავიღოთ ანცდილობს მართავს. ანცდილობს, ვინაიდან როგორც ისით აირჩიეს ერთი წევრი ბოლო კონფერენციაზე, ეს არის სერგო მეთოფიშვილი, რომელიც გახდა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრი და წარმოიდგინეთ, რომ საქართველოში არის დაახლოებით 288 მოსამართლე და კონფერენციაში მონაწილეობას ღებულობდა 226 მოსამართლე და აქედან 213 ადამიანმა მხარი დაუჭირა სერგო მეთოფიშვილს. იშვიათი ერთწლოვნება აქვს. ხო, ცოტა უცნაურია და სერგო მეთოფიშვილის რეზიუმე და ბიოგრაფია რომ ნახოთ, არ მგონია რომ ყველაზე გამორჩეული იყოს. მე ყოველ შემთხვევაში ასე ვიტყოდი. გამორჩეულ არას ნიშნავს, რა კაცი მუშაობდა მოსამართლე და ხო. ხო, არა, მე მისმის, მაგრამ ხომ უნდა ქონდეს მას გარკვეული საპროგრამო სიტყვა, ხომ უნდა ქონდეს რაღაცა დაპირებები, მას ირჩევენ. მე უნდა უთხრას მოსამართლეებს, რომ რატომ აირჩია. მაშინ მოდი თქვით. გასი არაფერი არ ყოფილა. თქვით, გთხოვთ. ეჭები, კონკრეტული ეჭები ნამდვილად არ მაქვს, მაგრამ ეს ფაქტები რაც არის, ჩემთვის ძალიან ასე ვთქვათ, სხვადასხვა რეზონანსული საქმეების განხილვას ვერ გაიხსენებ. მოსამართლეებს ფართო საზოგადოება ასე იგებს ხოლმე, ხო? ნუ ვთქვათ, განხილავენ რაღაცა საზოგადოებრივი თვალსაზრისით მნიშვნელოვან საქმეს. და როგორი კვალიფიკაციის არის ეს მოსამართლე, ერთი საკითხია, უბრალოდ საზოგადო ცნობადობას იღებს ამიტომ, პოპულარული ხდება. ახლა ბატონ მეთოფიშვილი, როგორც ვთქვი, ქვემო ქართლში ერთ-ერთი რაიონის მოსამართლე, ამიტომაც იცოდე მისი სახელი შემჩნეული ყავდეს თბილისში, ეხლა ამ ალბათობა ძალიან დაბალია და რას ერჩითაბა ამ მარტო მე არჩევაც არ არის საკმარისი, მე გეტყვით ასეთ რამეს, მას უფლებამოსილების ვადა ამოწურული 10 წლიანი არ ქონდა, ისე შეიტანა კონკურსში საბუთები, განაცხადა და მონაწილეობა მიიღო და ის თანამდებობაზე დაინიშნა 12 თებერვალს წელს, დაახლოებით რამდენიმე კვირის დანიშნულია თანამდებობაზე, ის იმყოფება 3 წლიან გამოსაცდელ ვადაში. ნაზი შეგაცხოთ რომ შეიძლება მარტო ჩვენთან ახლა ხაზზეა მამკა ახლედიანი მოსამართლე, რომელიც გადააყენეს იუსტიციის საბჭომ, გადააყენა თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარის თანამდებობიდან, თუმცა ხაზს უსვამს, რომ შეუნარჩუნეს ბუნებრივია მის მოსამართლეობას არ შეხებიან, მის თანამდებობას შეხებიან. ბატონო მამკა, მოგესალმებით, თუ გესმით ჩვენი. გამარჯობა. ბატონო მამკა, თქვენ ბრძანეთ, რომ თქვენი გაკეთებული განცხადებებია მიზეზი იუსტიციის საბჭოს თქვენს მიმართ გამოტანილი გადაწყვეტილებისა. მაგრამ მე მინდა ცოტა უფრო ღრმად და ცოტა შორეულ წარსულში წავიდეთ. რამ განაპირობა, რა დაედო საფუძვლად თქვენს და იუსტიციის საბჭოს კონფრონტაციას? ვიდრე თქვენ გაახმოვანებით, ვიდრე თქვენ ილაპარაკებდით გამოცდების ტესტების პასუხთა გაჟონვის შესახებ, მანამდე რა საფუძველი შეექმნა ამ ყველაფერს, ამ კონფლიქტს? კი ბატონო, მოკლედ გეტყვით, თბილისის საქალაქო სასამართლო მოგეხსენებათ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი სასამართლოა და ბევრი ტექნიკური საკითხი ჭირდება და მოსაგვარებლად, ასე როგორც მოსამართლეთა რაოდენობა და აპარატი და ბევრი სხვა საკითხები, რომელიც პერიოდულად მუდმივად ხდება მიმართვა საბჭოსთვის, რომ სწორად დაალაგდეს მენეჯმენტი და საჭირო რაოდენობით მოსამართლეც იყოს, აპარატის მოხელეების და ყველა დანარჩენი საკითხები. და ყველა ბოლო პერიოდის, ну, დაახლოებით ბოლო 2 წლის განმავლობაში ფაქტიურად უგულებელ ყოფილია ყველა საქართველოს სასამართლოს მიმართვა ფაქტიურად. და შეიძლება ბოლო წლებისო თქვენ ბძანებთ? როგორ? ბოლო წლების განმავლობაში, ბოლო წლების განმავლობაში ეს არ არის. Ну, პერიოდულად ეხა მანამდე ვერ ვიტყვი. ძალიან ბევრი ფაქტორი გამოება, რომელიც მაძლევდა დასმის გამოტანის საშუალებას, იყო ესეთი, თუმცა ეს ხდებოდა, ასე ვთქვათ, ეტაპურად, მაგრამ და პლუს კიდე დანიშნების თემა მოსამართლეების, ისეთ სასამართლო სისტემაში მოსამართლეები დაინიშნენ 2005-2007 წლებში, ფაქტობრივად 80-90% მოსამართლეები და შესაბამისად მათ სწორედ 2005-2007 წლებში ეწურებათ ვადები, ფაქტობრივად ხელახახდება მოსამართლე კონკურსის დანიშნა ამ წლებში
სწორედ ამ დანიშნის პროცესმა ბევრმა ხელოვნურად შექმნილა კრიზისულმა სიტუაცია. მე ამას ნამდვილად არ ვიცი, ეს უფრო ხელოვნურს გავს, იმიტომ ძალიან ბევრჯერ როცა მიმართავთ ამ ესთაობაზე რეაგირება არ ხდება. ეს უკვე ხელოვნური კრიზისია და არა უცოდინარობით შექმნილი კრიზისი. თავს ამაზე საუბარი დავიწყეთ, უბრალოდ ნამდვილად კრიტიკულ ზღვარს გაცდა სიტუაცია სასამართლო. ბანდომო, ეგებ ამ შემთხვევაში იყო ცოტა უფრო კონკრეტული გთხოვთ, იმიტომ რომ რას ნიშნავს კრიტიკულ ზღვარს გაცდა, რას ნიშნავს თქვენ მიმართეთ დანიშნებთან დაკავშირებით, რა იგულისხმება აქ? მოსამართლეთა რაოდენობასთან დაკავშირებით. გაზრდა მოსამართლეებს. ხო, დიახ, მანამდეც 2015 წელს დასაწყისშიდან ხდებოდა, მაგრამ ძირითადში ნაგაუვიდა ერთეულ მოსამართლეებს, რაღაც ერთეულ მოსამართლეებს ეწურებათ ვადები და არ ხდება დანიშნები. ნუ ეს არ აღნიშნავს, ეს არ არის ნიშნავს, ვერ დაინახავს სისტემო პრობლემას, მაგრამ როდესაც უზენაეს სამხოს თავმჯდომარეს მიმართა ამ ისტაობაზე, მაგალითად მაისში ან ივნისის თვეში და გაფრთხილებ მოსალოდნელ კრიზისზე სიტუაცია სექტემბრის თვეში, როცა დიდ რაოდენობა მოსამართლეებს დაახლოებით ზოგს მილნება ამოეწურა, ზოგს ვადა ამოეწურა, სადაც 24 მოსამართლეს ნაკლები გახდა თბილისის საქალაქო სასამართლო და ვერ დავინახე ვერავის არის სურვილი ზრუნვა თვითონ სასამართლოში მიმდინარე პრობლემებთან დაკავშირებით. შესაბამისად ეს უკვე ნამდვილად ნიშნავს და რაფორმით ხდებოდა მოსამართლეების შერჩევა, როცა დავინახე რომ ძალიან ბევრი კარგი მოსამართლე უკვე წინასწარო გასაზრდელი დღესაც ეს სიტუაცია ბევრი ვიცი რამდენიმე მოსამართლე რომლებსაც ვადაც კი ამოეწურათ და უბრალოდ სურვილის კი აღარ აქვს გაგრძელო მოსამართლეობა აღნიშნულ პრობლემების გამო. შესაბამისად ეს აუცილებელი გახდა, იმიტომ რომ უკვე ხდება მოსამართლეთა უვადო დანიშნა ფაქტიურად და ამ წესით და ასე გუნდოვნად შერჩეული მოსამართლეები ჩავწოლოთ რომ ჩვენ ქვეყანაში 20-30 წელიწადი იქნება მოქმედი და თუ კი ეს გუნდოვანი და ესეთი გარკვეული ჯგუფის მიერ და გარკვეული ნიშნით შეერჩებიან შერჩიონ, მე არ ვიცი რომ ყველა ამ ფორმით არის შერჩეული, რა თქმა უნდა ბევრი კარგი მოსამართლე. რა ფორმით, რა ნიშნით, რას გულისხმობთ? ეს არის ხელისუფლებისადმი ლოიალობა თუ რა? პიროვნული ლოიალობა, პოლიტიკური ლოიალობა. არ ვიცი ამის უკან რა დგას. ვიზე შეიძლება ეს იყოს რომელ კანდიდატს? სასამართლოს მე უფრო ფიქრობ რომ ეს არის თვითნებობა საბჭოს საბჭოს მხრიდან, რომლებიც არავის და არაფერს ითვალისწინებს და არანაირი კრიტერიუმი ან კარგი მოსამართლის ან ცუდი მოსამართლის არ არსებობს, მხოლოდ მათი სასურველი მოსამართლეების შერჩევა არსებობს. და შესაბამისად ეს ძალიან ხიფათი შემთხვევაა, როცა გარკვეული ჯგუფის ან ერთი ან ორი ადამიანის გადასაწყვეტია როგორი იქნება და რა ფორმით უნდა იყოს ჩამოყალიბებული სასამართლო. ვინ არის ეს ერთი და ორი ადამიანი საბჭოში? მე ამ ეტაპზე ჯერჯერობით ვრჩები მოსამართლეს, შესაბამისად ესე გვარებით ნამდვილად, მაგრამ სასამართლო სისტემაში კარგად იციან და მე რასაც ხედავ საზოგადოებაში და სწორად აქვს წარმოდგენილი ვინ არიან ეს პიროვნებები. ბადმომკა, როცა თქვენ ლაპარაკობთ თბილისის საქალაქო სასამართლოს სხვადასხვა საჭიროებათა უგულებელ ყოფაზე, ამის ადრესატი მხოლოდ იუსტიციის უმაღლესი საბჭოა თუ რომელიმე სხვა უწყებაც? არა, იუსტიციის უმაღლესი საბჭო და უზნეს სასამართლო, რომლებმაც არავითარი რეაგირება არ გააკეთეს გაზ პრობლემებზე. და სწორედ ერთ-ერთი განთავისუფლების საფუძველი რაოდენ საოცარი და სასაცილო საღმა იყოს, სწორედ მათი უმოქმედობა და არასწორი რეაგირება იმ საკითხებზე, რომელზეც განთავისუფლდი, არაერთი წერილობითი მიმართვა მაქვს, რომ ამ საკითხები დაერეგულირებიათ მათ და მათ არც კი განიხილეს, არც კი იმჟილეს ამ ტიპის პრობლემებზე. ისე აღმოჩნდა თითქოს ის საკითხები, რომლის კანონიერი უფლებაც ჰქონდა და მთელი საქართველოს მასშტაბით ისე უზენაეს სასამართლოში და სააპელაციოში და ყველა რაიონის სასამართლოში ხდება, იგივე მოქმედებების ჩატარების შემდგომ და უფრო მეტი იყოს ზოგიერთ სასამართლოში საერთოდ ამაზე ბრძანებითაც კი არ აკეთებენ, პირდაპირ შეხედულებით აკეთებს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე, მე პირდაპირ ფორმალურად ბრძანებით ავსახელებს ყველაფერი. აღმოჩნდა, რომ რაც წლების განმავლობაში ხდება სასამართლო სისტემისთვის, ჩემთვის ყოფილა გადაცდომა თუ პრობლემა არ ვიცი, უცა გადაცდომა არ დაარქვეს ამას, იმიტომ რომ პროცედურაც კი არ დაიცვეს სწორი ამის თავობა. ან თქვენ გულისხმობთ მოსამართლის გამწესებას, თქვათ სისხლის სამართლის საქმეების განხილველი მოსამართლის გამწესებას სხვა ტიპის საქმეების განხილველად, ეს ამას გულისხმობთ ან ცოტას თუ კიდე რაიმე სხვა? არა, რა თქმა უნდა, არა, სხვა ტიპის, იმიტომ რომ როცა კოლეგიაში თვითონ კოლეგიები იყოფა კიდე შეიძლება რეტროსპეციალიზაცია და უტრო სპეციალიზაციის ჯგუფებში
ერთი ზოგში ორი მოსამართლე, ზოგში ხუთი მოსამართლე და იყო ესეთი შემთხვევები, როცა ერთი და იგივე გვარის, ერთი და იგივე ბრალდებული საქმეები ეწერებოდა ერთი და იგივე მოსამართლეებს. იმიტომ რომ ნაწილი მივლინებაში ვეღარ გადიოდნენ შეგულებაში, სასწავლო ტრენინგებზე ვეღარ ახერხებდნენ ასვას მოსამართლეთა სიმცირის გამო, ამ გამოიწვია ეს მოსამართლეთა რაოდენობა შემცირდა და პერიოდულად არასოდ მენეჯმენტის გამო და გაიზარდა საქმეთა რაოდენობა და შესაბამისად ერთი და იგივე ადამიანების საქმეები ხდებოდა ერთი და იგივე მოსამართლეებთან. ზოგიერთის ერთი ძმის, მეორე ძმის, მამის, მეცხოლე ძმის საქმეს ერთ და იგივე მოსამართლესთან ხდება და თვითონ მოსამართლეებმა განაცხადეს ეს, რომ ეს ესეა, არ შეიძლება და იქნებ გავაუქმოთ. როცა ამ დასაბუთებით მიმართე, საბჭომ არც კი იმჯელა და შემდგომ კანონით მინიჭებული უფლება, რომ ყველა მოსამართლეს დავაკისრე ყველა დანარჩენი კატეგორიის საქმეების განხილვა. მეტი ტიპის ჩარევა იქ არ ყოფილა. ბანდომ, აი რითი ხსნით მაშინ საბჭოს ასეთ დამოკიდებულებას? ეს არის ცუდი მენეჯმენტი, ეს არის არაკვალიფიციურობა, ვთქვათ, წმინდა იურისპუდენციის თვალსაზრისით, თუ ეს არის, ვთქვათ, გამიზნული ნება, გამიზნული ქმედება, მაინც და მაინც აი თქვენი ინსტიტუციის და თქვენს წინააღმდეგ? არა, ეს პირველად ძალიან სურს ეს საკითხები დაიყო ერთი პიროვნების მასშტაბზე, რომ თითქოს აქ მხოლოდ ჩემს წინააღმდეგ მიმდინარეობს, მაგრამ ეს კომპლექსურად ფერად ჩამოთვალეთ აქაც. ყველა ერთად არის ჩემი აზრით, არის როგორც ცუდი მენეჯმენტი, როგორც მიმართული დამოკიდებულება, ხელოვნური კრიზისის შექმნა. ხელოვნური კრიზისის შექმნა იმ პერიოდში, როცა მოსამართლე, როცა თვითონ საუბრობს ერთ-ერთი არამოსამართლეთელი საბჭოსი, რომ კიდე ამ წუთში არსებულ სასამართლო სისტემას კიდე 200 მოსამართლე დამატებით ჭირდება, როცა ერთი წლის განმავლობაში დაახლოებით 100-მდე მოსამართლეს ეწურება კიდე უფლებამოსილების ვადა და ამ დროს იუსტიციის უმაღლეს სკოლაში, საიდანაც უნდა მოხდეს მომავალი მოსამართლეების შერჩევა, ამ ეტაპზე ხომ არავინ არ სწავლობს, არავინ არ არის, ნუ ფორცები ამთავრებს თეორიკაცი, რომელიც უკვე ერთი წელი სწავლობს, 10 თვია სწავლობს. და ამ წუთში თუ კი ასეთი პრობლემა არის და საბჭოს ზუსტად მიზანმიმართული და მენეჯმენტის საკითხია, ამ ეტაპზე თუ კი მომდენო წელს გვინდა ჩვენ დაახლოებით 200 კაცი და პლუს 120 კაცი, თუნდაც 120-ვე დაინიშნოს მოქმედი მოსამართლეები, რჩება კიდე 200 მოსამართლიანი ლუფტი, რომელიც ჭირდება სასამართლოს. და ამ დროს სკოლაში არც ერთი მოსამართლე სწავლობს, დღეს ჭირდება უკვე სკოლაში უნდა იყოს დაახლოებით 100-120 ახალი მოსამართლეობის კანდიდატი, შეიძლება მეტიც, რომ ერთი წლის შემდგომ არ შეიქმნას კიდე კრიზისული სიტუაცია. ეს არის ხელოვნური კრიზისი, რის შედეგადაც უკვე გაჩნდა იდეები, რომ შემოვიდეს დაუსრულებელი სწავლება, რომ პირდაპირ დავნიშნოთ ადამიანები მოსამართლეებად, რომ ამ რთული პროცესის იგივე გამოცდების თემა იულად შემოიყვანონ ადამიანები სასამართლო სისტემაში, შემდგომ ყოველგვარი სწავლებიდან გამარტივებული წესით და შემდგომ ბუნდოვანი გამოჭირვალე და დასაჩირების გარეშე დანიშნონ პირდაპირ მოსამართლეებად. და ხავდეთ იოლად სამართავი ხალხი სისტემაში მეტი რაოდენობით? სასურველი ადამიანები, იმიტომ რომ მე რასაც ხედავ, აქ მხოლოდ სამწუხაროდ ჩემი კოლეგების და პატრიციების და მიუხედავად მოსამართლეები სუბიექტებად აღარ თვლიან, მათ მხოლოდ ობიექტებად თვლიან და მხოლოდ რაოდენობრივად თვლიან და ალბათ ასე ნაწილდება საბჭოში, რომ 7 მოსამართლე ჩემი დაინიშნება, ვიღაცის 5 დაინიშნება, ვიღაცის 2 დაინიშნება და საერთოდ აღარ მეტი მსჯელობა ვარგისიანობაზე, წარსულზე და რა ვიცი, ბევრ საკითხზე კიდე, რომელსაც თვითონ ვიამბობენ, რომ თითქოს და კრიტერიუმებით სარგებლობენ. არავითარ კრიტერიუმებით არ სარგებლობენ, როცა ბუნდოვანი ხდება და არანაირ დასაბუთება და ფარული კეჭის ხდება, მე მგონი მხოლოდ საზოგადოებისთვის არის ეს პროცესი დაფარული, დანარჩენი ყველაფერი მათ წინასარეცია და კულისებში ხდება ყოველგვარი მორიგებები. ერთი წეს თქო პირადი ხასიათის, ну, ცოტა უფრო ვიწრო მასშტაბის კითხვა. თქვენ აპირებთ იბრძოლოთ იმ თანამდებობის დასაბრუნებლად, საიდანაც გადაგაყენეს? აუცილებლად, მაგრამ მე არ მინდა რომ დღეს სწორედ არასამთავრებოებთან ამ საკითხებს მქონდა შეხვედრა. მე ბრძოლას არა მარტო იმის გამო ვაპირებ, რომ მე როგორც მამუკახლებიანმა დაიბრუნა რაღაც თანამდებობა, მე როცა ეს განცხადება გავაკეთე, ზუსტად ვიცოდი რა შედეგი მოყვებოდა. უბრალოდ ნამდვილად არ ვიცოდი, რომ ასეთი ფორმებით და ასეთი დარღვევებით ამას გააკეთებდნენ. ჩემთვის მე დაწუნებული ვიყავ ეს პროცესი ესე იქნებოდა, ასე რომ ჩემთვის არაფერი ახალია, ეს არ შემეთქვა, ეს
ჩემთან გამიზრული ნაბიჯი იყო, რომ საზოგადოებას დაენახა მათი სახე, ვინ არის ეს ხალხი და რას წარმოადგენს და რას აკეთებს. და შესაბამისად, ჩემი ბრძოლა მარტო მე არ მეხება, არასოთერე სწორედ ეს აუხსენი, თუ ჩემი უფლებები ვერ იქნება დაცული, როგორც სასამართლოს თავმჯდომარეს, როგორ იქნება დაცული ნებისმიერი მოსამართლის და ნებისმიერი მოქალაქის უფლება ამ ქვეყანაში და რა დემოკრატიაზე შეიძლება იყოს საუბარი. ეს უბრალოდ უკვე წარმოუდგენელია. მე არც ეს ზოგადადაც გადაყენებულად, იმიტომ რომ ეს არის წარმოუდგენელი ყველა პროცედურის დარღვევით, როცა ხდება ყველა წესის დარღვევით. ასეთი პროცედურა უბრალოდ არ აქვს უფლება და არ არსებობს საქართველოს კანონმდებლობაში, რაც მათ გააკეთეს. მე საერთოდ ვითხოვებ თუ არა გადაყენებულად ეს ცალკე საკითხავია კიდე. და ცნაც იმიტომ და გავაბრძოლო ბრძოლა ამ საკითხებზე, რომ მოსამართლეს ქონდეს წმენა, რომ თუ ისინი ნებისმიერ მომენტში თავისი გამოხატვის თავისუფლების ფარგლებში გამოხატავენ პოზიციას და უკმაყოფილებას გარკვეულ საკითხების მიმართ, მათი უფლებები ნებისმიერ შემთხვევაში იქნება დაცული. ეს პრეცედენტი უნდა შეიქროს და შესაბამისად მე არა მარტო უნდა ვიბრძოლო, ამათ ვალდებულიც კი ვარ, რომ ეს გავაკეთო და ვიბრძოლო ამ საკითხების. თქვენი ამბის გამო პრეზიდენტის ადმინისტრაცია ალაპარაკდა იუსტიციის საბჭოს რეფორმირების აუცილებლობაზე. თუ თქვენ იზიარებთ იუსტიციის საბჭოს რეფორმირების საჭიროებას, მაშინ ეგებ გითხრათ რა ტიპის რეფორმირება გესახებათ სასურველად და აუცილებლად ამ ინსტიტუციის? აუცილებელია მეტი ჩართულობა საზოგადოების. არ შეიძლება ისეთივე სახიფათო აღმოჩნდა ზედმეტი დამოუკიდებლობა სასამართლოებისთვის, უკვე ეს საბჭოს მხრიდან გადაიზარდა თვითნებობაში. შესაბამისად, ამის საშუალება შეიძლება დამოუკიდებლობა ზედმეტი იყოს, ცოტა უჩვეულო ჯერს ეს თავისუფლება შეიძლება იყოს ზედმეტში. იმ პირობებში მე პირიქით ამ თვითნებობას აქვს, ადგილი ხედავთ, ჩაიკეტა სასამართლო სისტემა და მხოლოდ ყველა პროცედურა ადამიანები წესით გაცილებით მნიშვნელოვანი და პრობლემატური საკითხებია, ვიდრე თუნდაც უმნიშვნელო მენეჯმენტის საკითხები, რაზედაც აბსურდულად საუბრობენ, მაგრამ თუნდაც ეს როცა სასამართლო სისტემაში აი ტესტების თემა იცით და ბევრი აი შეხედულება ჩექმული კრიზისი და ამაზე უნდა მიდიოდეს საუბარი, ელემენტარულად თუნდაც ჩემი გადაყენების თემებით ცდილობენ ამ ტიპის თემების გადაფარვას და დახშობას, რომ საზოგადოების მხრიდან არ იქნეს საუბარი. როცა იუსტიციის საბჭოს მდივანი, როგორც საგამოცდო კომისიის დებულებით არის საგამოცდო კომისიის თავმჯდომარე, დარღვევებთან დაკავშირებით თვითონვე იკვლევს და ჯერ სიტყვა მოკლევა ეს წარმოუდგენელია, მართლა შევარდადის მე არ ყოფილა ეს ტერმინი აზგამიგია, იკვლევს და სამი წლის განმავლობაში არის დუბილი საბჭოდან. ამ პირობებში ეს ნიშნავს სწორედ, რომ ის გადავიდა თვითონებზე, თავისივე დარღვევებს თვითონვე იძიებს, თვითონვე გამოაქვს დასკვნა. ისე გამოდის, რომ პროკურორის თვითონ არის, მოსამართლეს თვითონ არის, სასჯელოსნობის თვითონ არის და ყველაფერი გადაწყვეტილების მიღება და აღსრულება და გაკეთება თვითონვე შეუძლია. ეს ძალიან სახიფათოა, ამიტომ უნდა იყოს მისი განჩვეულებისთვის მეტი ჩართულობა საზოგადოებაში, საზოგადოების მხრიდან, და ამიტომ აუცილებლად საბჭოში გათვალისწინებული უნდა იყოს როგორც არასამთავრობოები, ასევე ადვოკატთა ასოციაცია, შეიძლება პროკურორიც იყოს და ბევრი საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანი მოსამართლეებთან ერთად უნდა იყოს ჩართული ამ პროცესებში. არ შეიძლება ეს რამოდენიმე ადამიანის ხელში აღმოჩნდეს და ასე გაუჭირვალოდ მიმდინარეობდეს პროცესები. მადლობა თქვენ ბატონო მამუკაო, ამონახეთ დრო ჩვენთან სასაუბროდ. ჩვენ ვსაუბრეთ მამუკა ახვლედიანს, თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლეს და თავმჯდომარეს, რომელიც რამდენიმე დღის წინ იუსტიციის საბჭომ გამოაცხადა, რომ გადააყენა თანამდებობიდან. მადლობა თქვენ, დაუბრუნდეთ ჩვენ სტუმარს ნაზიმ ჯანიზაშვილს სტუდიაში. ის გახლავთ ასოციაცია საქართველოს მოსამართლეთა ერთობის აღმასრულებელი დირექტორი. ბატონ მამკა შეიძლება არ იყოს ხშირად მისაწვდომი რესპონდენტი, ამიტომ ჩვენ მას დავთმეთ დიდი დროს აიმისოთ, რომ გამგვაგო მისი დამოკიდებულები. მოდი ჯერ თუ გნებავთ მის ნათქვამს გამოეხმაურეთ და მე რაღაცა კითხვებს დავუშვათ. დღეს მამკა ახვლედიანს ჰქონდა შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციებთან და მედიასთან და მან წარმოადგინა ის არგუმენტები, რომელიც გაუგზავნა საბჭომ თუ რა ხარვეზები იყო მის საქმიანობაში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი აქ არის, რომ საბჭო შეიძლება უწოდოთ ასე, რომ ედავება მამკა ახვლედიანს იმასთან დაკავშირებით, რომ მან 2019 წლის, ესე იგი 5 იანვარს მიიღო გადაწყვეტილება, რომ და ასე ვთქვათ, დაეკისრებინა მოსამართლებისთვის სხვა კატეგორიის საქმეებზე დაეკისრებინა უფლებამოსილება. ანუ აქ აღნიშნული ABG და სხვა კატეგორიები და ეს შეიძლება მან სრული უფლება ქონდა, ახლა ჩვენ საუბარში და მან საბჭოს ადამიანური რესურსების მართვის კონსულტანტს აქვს ეს წერილი მისთვის გაგზავნილი, რომელიც თან ერთვის თავისი ეს განმარტებებით. აქ რა არის მნიშვნელოვანი, რომ საერთო სამართლობრივი შესახებ ორგანული კანონი ამბობს, რომ იუსტიციის საბჭო არის ორგანო, რომელსაც შეუქმნია შე
შეუძლია შექმნას სპეციალიზაციები სასამართლოებში, სასამართლო სისტემაში, ხო? მაგრამ ამავე კანონში არის 30-ე მუხლი, რომელიც უშვებს შესაძლებლობას, რომ თავმჯდომარეს განსაკუთრებულ და გამონაკლის შემთხვევებშიც მიენიჭოს მსგავსი უფლებამოსილება და ეს უნდა იყოს მართლმსაჯულების ინტერესით ნაკარნახევი. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის საბჭოს განმარტებები რეალურად, არ ვიცი დაიდო თუ არა უკვე მისი გადაწყვეტილება ვებგვერდზე დღის პირველ ნახევარში არისო. რითი ხელმძღვანელობს, ანუ რა დაარღვია მამ კახლედიამ? ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი. რეალურად მართლა დაარღვია თუ არა მან კანონმდებლობა, ვინაიდან კანონში ასეთი დაშვება არის და იყო თუ არა საკმარისი მისი დასაბუთება, რომ ასეთი გადაწყვეტილება და ბრძანება გამოიტანა. ამიტომ ყველაზე მთავარი კიდევ ეს საკითხი განხილული იყო და ბრძანება იყო გამოტანილი 2015 წელს. მაინტერესებს, რამდენ ხანს ელოდებოდა ინსტიტუციის უმაღლესი საბჭო, რომ ეს თემა წამოეწია და მსგავსი ფორმებით გაეცა პასუხი მამკახვლედიანისთვის? ანუ მას წესით უნდა ჰქონოდა ინფორმაცია, რომ მას ასეთი, ასე ვთქვათ, დანაწილება შეიმუშავა სისტემა, სასამართლო სისტემაში საქმეთა განაწილება და სხვა, და ძალიან კარგად იცოდა საბჭომ, რომ ზოგადად რა პრობლემები არსებობს საქმეთა განაწილებასთან დაკავშირებით და ჩვენ ამაზე რეკომენდაციებს ჰქონდა, რომ სასამართლოს თავმჯდომარეებს აქვთ მაღალი და საკმაოდ ფართო დისკრეცია ამასთან მიმართებაში. ანუ საბჭო ჩემი აზრით და თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ამაზე ინფორმირებული უნდა ყოფილიყო და ამდენხანს რატომ იყო ის ჩუმად და ხომ არ ეროდებოდა შესაბამის მომენტს, რომ თქვა დაუშვათ ესეთ შემთხვევებისთვის გამოიყენებინა ეს ბერკეტები. გარდა ამისა, საინტერესოა კიდევ ის, რომ რამდენად ხდება ასეთი საკითხების შესწავლა საქართველოში სხვა სასამართლოებში. ეს არის გამონაკლისი შემთხვევა თბილისის საქალაქო სასამართლო, თუ საბჭო აპირებს, რომ გააგრძელოს და შეისწავლოს სხვა სასამართლოებში თავმჯდომარეების, ასე ვთქვათ, ქმედებები და ბრძანებები საქმეების სპეციალიზაციასთან და მოსამართლეების სპეციალიზაციასთან დაკავშირებით. ამიტომ ეს საკითხები ბუნებრივია ეჭებს აჩენს და თუ ამოვლენებს მიყვებით, მე პირადად ვრჩება შთაბეჭდილება, რომ ეს არის საბჭოს პასუხი მის აქტიურობასთან, მის შეიძლება უწოდოთ ამას განხორციელებულ კამპანიასთან მიმართებაში. ნაც დიდი მადლობა, მე კიდევ მეუბნება ერთი კითხვის დასმა, მინიმუმ ერთის, მაგრამ ჩვენი გაცემის დრო ამოიწურა, თუმცა ამ კითხვაზე ნაღდი პასუხი შეუძლებელი არსებობს, იმიტომ რომ მაინტერესებს ველოდოთ თუ არა კიდევ მომავალში მხილებებს დაკავშირებულს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს საქმიანობასთან, ქალაქის სასამართლოს მხრიდან და პირიქით იუსტიციის უმაღლეს საბჭოდან, ქალაქის სასამართლოს და სხვა მომსამართლეების მისამართი. თქვენ ელოდებით მოკლედ რომ თანკი ან არა და მე მგონი უნდა ველოდოთ. ანუ გამომჟღავნდება მთელი ეს ესე. ხო, ასე მგონია რომ უნდა ველოდოთ. პარფორცები რაც პარფატებს ჩვენ და უჩუმრად და ჩვენ და დაუნახავად ამ სისტემაში. კარგი, დიდი მადლობა. ნაც ჯანეზაშვილი, ასოციაცია საქართველოს მოსამართლეთა ერთობის აღმასრულებელი დირექტორი გახლდათ ჩვენი სტუმარი. თია ბიჭაშვილი, ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი, პროდიუსერი, ჩვენს გაცემაში ჩაერთო მოსამართლე მამუკა ახვლედიანი, დავით პაიჭაძე უცხებოდა პიკის საათს. ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.